მაგიდა რომელიც ჩატარდა დღეს სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ორგანიზებით მეტად აქტუალურია იმ რეალობიდან გამომდინარე, რაშიც აღმოჩნდა მთელი მსოფლიო. კორონავირუსი მოედო მთელ მსოფლიოს, ეს არის პირველი ჯანმრთელობის ხელყოფა. მოგესალმებათ, საზოგადოების განვითარების საფუძველი ეს არის განათლება. ჯანმრთელობასთან ერთად, ჯანმრთელობის ხელყოფასთან ერთად, ეკონომიკის რეცესიასთან ერთად, რა თქმა უნდა, კორონავირუსი შეეხო საზოგადოების განვითარების ისეთ ფუნდამენტს, როგორიც არის განათლება. შესაბამისად, ყველა ეძებს გზას გამონახოს გამოსავალი ამ მართლაც რთული და მძიმე სიტუაციიდან. გამოსავალი ეს იყო დისტანციური სწავლა ონლაინ რეჟიმით, სასწავლო პროცესის, სწავლა-სწავლების პროცესის განხორციელება, მსოფლიო ჩართულია ამ პროცესში. დაისახა რა, უბრალოდ იყო ასთა გაცვლა თავარი პროცესი როგორ შეიძლება წარიმართოს, რა მექანიზმები შეიძლება შევიმუშაოთ იმისათვის, რომ ეს უწყვეტი პროცესი განათლების ხარისხიანად ხორციელდებოდეს. აი ამ საკითხებზე იყო ასთა გაზიარება, სოხუმის უნივერსიტეტმა ამ გამოწვევას დადებითად გაართვა თავი. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაზაზე ჩატარდა მრგვალი მაგიdas თემაზე უმაღლესი განათლება ვირუსული ინფექცია COVID-19-ის პანდემიის პირობებში. მრგვალი მაგიdas ძირითადი მიზანი იყო დისტანციური სწავლების თავისებურებები, პანდემიის პირობებში ონლაინ პლატფორმის გამოყენების სპეციფიკა, თუ რა გამოწვევების წინაშე დადგა ზოგადად უმაღლესი განათლების სფერო და ჩვენი უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებები, თუ რა მეთოდებს მიმართავთ უშუალოდ ჩვენთან სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მოწვეულ სტუმრებში იყვნენ ევროპის დარგის თვალსაჩინო წარმომადგენლები, საზოგადოებრივი ორგანიზაციის წარმომადგენლები, ჩართული იყვნენ მრგვალი მაგიdas მუშაობაში 5 სხვადასხვა ქვეყნის უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულების რექტორები. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტმა ამ გამოწვევას ძალიან კარგად გაართვა თავი. ადაპტირება მოახდინა ამ უჩვეულო რეჟიმთან, რომ ბევრი რაღაცა, ჩვენი მეთოდი, ჩვენი მიდგომა, ამ უცხოელი დარგის სპეციალისტებისთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა.